არა. ჯერ, ოღონდ ეს არის ეხა ეგ არ დააქტო რომ მე შევა მამა ჩემ მოხსნა. მე კაცო დავდევდა მე. მოკლედ ყვება ამას ნუ ერთ-ერთი რა არის. ის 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 ყვება რომ ო სერიოზულ ტიპი ეს ის ყვება რომ ესე აი ტრალო რა უდა რომ მე ცოტა ფილოსოფიურში გადაიხარო და გადადის მაიდამაინ მიადგება ქრისტიანდება მას რა ვიცი და სადავდე კიდევ რიქმის რა ნა ესე იო როცა რომ აი ეს კაცი მშია ძუხე შეიძლება ანა რომ გაჩნაო და ახლა ბაცაი რომ ფოთოლი რომ გაშრიალდაო და ახლა ღმერთმა ადგაო და ადამი შექნაო ამას ყובה სუფრაზე შექნაო ოდ იქ ყველაზე ხე რა ის ყველა რჯულის მეც ვარ იქ შოქში ხარ. ეხლა უსმევით გადავს. და როცა რომ ეს ადამიანი რო შეკდა, ახლა ადამი შეხედა 1-4-5 დღეა და მიეწინა ახლა ბატონს. რო მიეწინა, ჩამოგორდა. ერთი დღეა არისო და ახლა ციფელაიზიო მამი. ადამი ასე შეშველიო, ასე გაგორებულიაო და რაც ხასო უყურებს და იქაო მაშინო ირემს ირემი არ ერქვა, მაგრამ დარბოდა. ახლა ვერ ფიქრა, ამაში ანა პონტინა უგდო. ამას ახლა მე გუჩალიჩებო და ასეო ზისო ადამი. და შორიდან რაც ხა სილუეტი გამოჩნდა. ხოდა რომ გამოჩნდა ეს სილუეტი, აი სილუეტი მოდის რა ახლა და ჯო ახლა აღიქვა ახლა რომ რაც ხა მაგარი მოდისო. ხოდა მოდის ახლა, ახლა ჩვევიჩით რომ მე ვარ, მაგრამ მაშინ ევა არის. მოდისო ისიც რა შიშველი მოდის მოახლოვ და ო და ამანო უდგა ყერა თვითონაც ადგაო და ასე უყურებს და ერქვა ევა. ასე ერქვა ევას ევა. ვერ გალა ხე? ვერ გალა ხე? ეს არის ბიბლია იყო. მოყვა ბიბლია და ახ ყველაფერი მოყვა.